Politikuri nishnit zvetsolis morigim sxverplis sofel tskaduashi mtskhorebi gelinadzeebis ojakhis ganmartebit khobis adglobriu politsia mat kartul otsnebasan tanamshomlobas ugzalavs da daqerit emukreba. Politikuri zvetsolis mgavsi faktebi samartliani archevnebis tsina saarchevno periodis monitoringis angarishia shesuli. Sopolchkaduas mkvidri Shorena Gelenidze koalitsia kartuli otsnebis tsevria. 25 aprils Tmishulis bakhshi miqvanis shemdeg Gelenidze adgilobrivi politsiis uprosma Lekso Rapavam kurdobashi ečmitanili statusit daakava. Tumtsa mogvianebit gairkva rom misi dakavoba mis politikur aktivobas ukavshirdeboda. Milicijis uprosis Rapavam gamiqvana tsalke samzareuli otakhshi ris gamots man moakhtina chemze zetola. Kvitkhra chen da sheni da vitsi Rogom სათხარდ გაწევრიანებულებიო თუ ქართულ ოცნებას თავს არ დაანებებ დაჭერით დაგვემუქნე. საწახვალთო ივანიშვილმა არ გეიმარჯოსო. საწახვალთო გელეინძეები ამას გიზამთ, იმას გიზამთ. Რამე რომ მოხდეს პირდაპირ მექნება მაგენთან საქმერო მაგენის გაკეთებული. ქალაქი ხობი ერთადერთი არაა, სადაც მოსახლეობას ეზეწოლო პოლიტიკური ნიშნით ხდება. სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოებამ წინა საარჩევნო პერიოდში მიმდინარე დარღვევები გამოაქვეყნა, სადაც სწორედ მსგავსი ფაქტებია დაფიქსირებული. პოლიტიკური ნიშნით სამსახურიდან გათავისუფლების 10 შემთხვევა შევიდა ჩვენს ანგარიშში, ასევე მუქარის 9 შემთხვევა და დარბების 1 შემთხვევა. ასევე ჟურნალისტებისთვის პოლიტიკური თემატიკის გაშუქების ხელის შეშლის 3 შემთხვევა. სახალხო დამცველის აპარატის განცხადებით ანგარიშში წარმოდგენილ დარღვევებსა და პოლიტიკური ზეწოლის გარკვეულ ფაქტებზე რეაგირება უკვე მოახდინეს. თუმცა ომბუდსმენის ოფისი მუდმივად მზად არის პოლიტიკურად შევიწროებული ადამიანების უფლებების დასაცავად. ზოგიერთ მათგანზე წარმოება უკვე დასრულებულია და შესაბამისი რეაგირებაც არის გაკეთებული, მაგალითად ჟურნალისტების მიმართ განხორციელებული ქმედებები, რომელიც ასახულია ამ ანგარიში. ამ ქმედებების აბსოლუტური უმრავლესობა შესწავლილია საქართველოს სახალხო დამცველის აპარატის მიერ. სამართლიანი არჩევნების მიერ გამოქვეყნებული ანგარიში ერთვიანი დაკვირვების შედეგია. ივნისის შუა რიცხვებში ორგანიზაცია მაისის ანგარიშს გამოაქვეყნებს.